დღეს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენებს ერთ-ერთ დიდ მამას, წმინდა ათანასე ათონელს. ეს იყო ადამიანი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ათონის მთაზე მონაზვნურ ცხოვრებას. როგორც მის ცხოვრებაში წერია, ის დაიბადა ტრაპეზუნში. მშობლები ადრე გარდაეცვალა პატარა აბრაამს ბერობამდე, ბერადახვეცამდე მათ სახელად აბრაამი ერქვა. არსებობს მოსაზრება, ახლა რამდენად მართალია არ ვიცი, მაგრამ არსებობს მოსაზრება, რომ ათანასის მამა და ათანასის დედა უკაცრავად იყო ქართველი. პატარაობაში გარდაეცვალა მშობლები და შემდეგ ის ნათესავებმა გაზარდეს. წარჩინებული ოჯახის შვილი იყო, ეთყობა, იმიტომ რომ სამეფო კარზე მოხვდა, იქ მან გაიცნო მომავალი იმპერატორი ფოკა და უკვე სიღრმის ასაკიდანვე გადაწყვიტა მონაზვნური ცხოვრება. ის გამოირჩეოდა თავისი თანატოლებისგან, განგზალული და პატიოსანი და ძალიან მოკრძალებული ცხოვრებით და წმინდა მამა მიქაელ მალეინი, რომლის ხსენებას მომავალ კვირასა გაისაუბრა რა ყრმა აბრაამს, დაინახა ისულიერება თუ რა ჰქონდა ამ პატარა ყმაწვილს, დართუნება მას, რომ მისულიყო მონასტერში და მონაზვნური ცხოვრება ეტვირთა. მან გარკვეული პერიოდი იცხოვრა თავისი მოძღვრის ზედამხედველობის ქვეშ, შემდეგ რომ შეამჩნია, რომ მას მოძღვარი ამზადებდა მონასტრის იღუმენობისთვის და მას არ უნდოდა პატივი, ამიტომ ის ტოვებს სავანის, სადაც დაიწყო მონაზვნური ცხოვრება, სადაც აღკვეცეს და სახელად ათანასე უწოდეს და წავიდა ათონის მთაზე. მაშინ იქ არ ცხოვრობდნენ ბერები, ერთი ადგილი წყნარი შეარჩია და იქ ცხოვრება დაიწყო. როგორც წერია ათანასეს ცხოვრებაში, ეშმაკი ებრძოდა მას, როგორც თითოეულ ჩვენთაგანს ებრძვის მას განსაკუთრებით, როგორც გამორჩეულ ადამიანს, ებრძოდა ეშმაკი და ის ადგილი, სადაც ცხოვრება დაიწყო, ეშმაკის შთაგონებით ძაგდა, არ მოწონდა წმინდა მამას, მაგრამ ღვთისწინაში დადო პირობა, რომ ერთი წელი ცხოვრებდა და მე ღვთისგან მიიღებდა რა განცხადებას, ეცხოვრა თუ არა, იქ ამის შემდეგ გადაწყვიტავდა დარჩენილიყო თუ არ დარჩენილიყო და ბოლოს ერთი დღე რომ იყო დარჩენილი, ან იმ წლისა, რომელიც დადებული ჰქონდა პირობას ეცხოვრა მას ათონის მთაზე, ეცხადება მას განცხადება ჰქონდა ღვთისაგან და ამის შემდეგ ის რჩება ათონის მთაზე, იწყებს იქ ცხოვრებას, ღვთისგანგებულებით იმპერატორი ფოკა შესაწირს, სწირავს წმინდა ათანასეს და ის აშენებს დიდ ლავრას, სადაც შემდეგ უამრავმა მამამ მოღვაწევა, მათ შორის ჩვენმა სასიხადულო თანამემამულეებმა, წმინდა იოანემ, ექვთიმემ და იოანე თორნიკემ და სწორედ ქართველებმა ათანასის ლავრაში დაიწყეს მონაზვნური ცხოვრება და შემდეგ დაარსეს მათ ივერონის დიდებული მონასტერი. წმინდა მამამ თავისი გარდაცვალება წინასწარ განჭვრიტა, ღვთისგან ეუწყა თუ როგორ უნდა მომკვდარიყო და ტაძრის ქვეშ მოყვა ნანგრევებში და ასე მშვიდობიანად აღესრულა. ღირსი მამა ითვლება, როგორც გითხარით, ათონური მონაზვნური ცხოვრების ფუძემდებლად და მისი ლოცვით ღმერთმა შეგვიწყალოს და გვაცხონოს ჩვენ. შეუძლებელია ჩვენ ქრისტიანებმა რაღაც გარკვეული პოზიცია არ დავაფიქსიროთ იმ მოვლენისთვის შესახებ, რა ჩვენ ქვეყანაში ხდება. ჩვენი მიზანი არ არის რაიმე პოლიტიკური სიმპათიების გამოხატვა ამა თუ იმ პარტიის მიმართ, მაგრამ ჩვენი ვალდებულებაა თქვათ სიმართლე და განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც ვიხედებით, რომ უკვე აღარც არის დამალული, როგორ იბრძვიან ეკლესიის წინააღმდეგ, ეგრეთ წოდებულ აქციებზე, სადაც გამოდიან ადამიანები, პირდაპირ გარკვევით, არაორაზროვნად ილაშქრებენ ეკლესიის წინააღმდეგ. ერთ-ერთმა თურმე კიდეც მოუწოდა, რომ პატრიარქი დავიჭიროთო და ეკლესიას იქ მერე დიდი ტრანსპარანტი აქვს გაკრული, თურმე ჰქონდათ, სადაც ეწერა, რომ ეკლესია სიბნელია და მოკლედ რაღაც საზიზღარე რაღაცეებს ამბობენ, აკეთებენ, ქრისტიანებს მოძალადეებს უძახიან და ფაქტი ერთია, ხო? იმ ტრაგიკულ მოვლენების დროს, რომელიც განვითარდა თბილისში 5 ივლისს, ჟურნალისტებს, როდესაც თავს დაესხენ და ის სამწუხარო იყო,
და რა თქმა უნდა მიუღებელი ადამიანის ცემა, ხო? როდესაც ის თავის საქმიანობას ახორციელებს, ისინი რას აკეთებდნენ იქ, როგორ იქცეოდნენ, ეს სხვა თემაა, ეს სხვა თემაა. მერწმუნეთ, მათი ცემა არ შეიძლებოდა, ეს რატომ მოხდა, არ ვიცი, ალბათ გამოიკვლევენ და დადებენ მიზეზებს, თუ რატომ მოხდა ამდენი ათეულობით ადამიანის ცემა, მაგრამ ფაქტი ერთია, ხო? რომ ამ დროს, როდესაც ჟურნალისტებს ურტყავდნენ, მხოლოდ და მხოლოდ მღვდლები და პოლიციელები ცდილობდნენ მათ დაცვას. მღვდლები და პოლიციელები. და ჩვენ რას ვიხედებით 5 ივლისის შემდეგ, ეს ხალხი შეურაცხყოფს მღვდლებს და პოლიციას. მოძალადეებს უძახიან ადამიანებს, რომელიც გამოვიდნენ 5 ივლისს და თქვეს, რომ ჩვენ არ გვინდა ცოდვა. აბსოლუტური უმრავლესობა ხო სწორად ამას ამბობდა. იქ იყო ადამიანები და არსებობს მოსაზრება, რომ იქ შეგზავნილი ხალხი იყვნენ სპეციალურად, რომლებსაც უნდათ რაღაცა პროვოკაცია მომხდარიყო და ეს პროვოკაცია მოხდა, შეეშინდათ პრაიდის მონაწილეებს თუ გონივრულად მოიქცნენ და არ გამოვიდნენ, მე ეს არ ვიცი, მაგრამ ფაქტი არ გამოვიდნენ, ვიღაცებს უნდათ, რომ იქ ვიღაცა გალახულიყო და რაღაცა მომხდარიყო და შესაბამისად ობიექტი ცემისა გახდნენ ჟურნალისტები, ხო? და ვინ იცავდა ამ ხალხს, ხო? კიდევ ვიმეორებ, მარტო მღვდლები, სასულიერო პირები და პოლიცია, მეტი სად იყვნენ ის ხალხი, დღეს ვინც კაკანებს, სად იყვნენ ის მრჩეველები უცხოეთიდან, რომელიც ჭკუას გვარიგებენ თუ როგორ უნდა ვიცხოვრეთ. რატო არ გადაეფარენ მაშინ ისინი რა? სად იყვნენ ის არასამთავრობო ორგანიზაცია და ის პოლიტიკოსები, რომლებსაც წააქეზეს პრაიდის მონაწილეები და წინასწარ მემორანდუმს მოაწერეს, ხელი ჩვენ დაგიცავთო და ჩვენ თქვენთან ერთად ვიქნებითო. რატო არ გამოვიდნენ 5 ივლისს და რატო არ დაიცვეს ეს ხალხი? აბა ერთი, უბრალოდ ისე კითხვებს ვსვავ ახლა, მე პასუხს არ ვცემ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ჩვენ 5 ივლისს გამოვედით იქ, ყველა მორწმუნე ადამიანი და მე მგონია თუ ადამიანი მორწმუნეა და თუ აქვს პრეტენზია მორწმუნეობაზე, ის იქ უნდა ყოფილიყო, რადგანაც ცოდვის პროპაგანდა არის მიუღებელი. თუ ადამიანი ხარ ქრისტიანი, შენთვის ცოდვა უნდა იყოს მიუღებელი. შეიძლება ცოდვას შადიოდე, ცოდვილები ვართ ყველა, ხო ასეა, მაგრამ ცოდვასთან შეგუება და ცოდვის თანხმობა ეს არის ღვთის ღალატი. ღვთის ღალატი და შესაბამისად ჩვენ იქ მივედით იმიტომ, რომ გვეთქვა, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ჩვენ ქვეყანაში ისეთივე რამე ხდებოდეს, რაც ხდება უცხოეთში. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ინტერნეტ სივრცეში გეი პრაიდები როგორ იმართება. ვინ გამოდის იქ, რას აკეთებენ, როგორ იქცევიან და მე როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე ვაფიქსირებ, ჩემთვის ეს მიუღებელია, როგორც ქრისტიანი, როგორც ადამიანისთვის, ქრისტიანიც რომ არისო, ადამიანის თუ ხარ ადამიანი, ხო? მიუღებელია ეს. არ შეიძლება რაღაც პირადი ცხოვრების ინტიმური ნაწილი გამოიტანო და ქუჩაში ამის დემონსტრირება მოახდინო, ხო? არ შეიძლება. არის რაღაცეების საზღვარი. სირცხვილიც ხო არსებობს. ხო არ შეიძლება ყველაფრის ნება მიცი ადამიანს, ხო? პავლე მოციქული ასე სიტყვებს წერს. ყველაფერი შეგიძლიაო გააკეთეო, შენო, ადამიანო, მაგრამ ყველაფერი რომ შენთვის სასარგებლო კი არ არის. ყველაფერი შეიძლება გააკეთო ადამიანს, შეიძლება ყველაფერი იკადრო, მაგრამ სწორი იქნება ეს? ხომ არ იქნება სწორი. აქედან გამომდინარე, შეკრების მიზეზი ჩვენი ხუთში სწორედ ეს იყო. და მე ჩვენ დავინახეთ მოვლენების განვითარება, როდესაც 6-ში გამოვიდნენ და აშკარა პროვოცირება მოახდინეს და ხდებოდა პროვოცირება პარლამენტის შეკრებილი ადამიანებმა გაშალეს დროშები, იქცეოდნენ, არ ვიცი, ისე როგორც ალბათ არ უნდა მოიქცეს ადამიანი, რბილად რო ვთქვათ, და ამას მოყვა რა, რომ გაბრაზებული ადამიანები დააკავეს და დაახლოებით, როგორც ვიცი, რამოდენი 100 კაცი მგონი, ახლა შეიძლება ვცდები ციფრებში, დაკავებულია და დაჯარიმებულია 2000 ლარით და მე მგონი ეს ჯარიმებიც აუცილებლად რაღაცნაირად უნდა იქნეს გადახედილი, იმიტომ რომ ის ხალხი იქ რომ მივიდა თავისი გულის ტკივილის გამოსახულებით. თუ დააშავეს რამე და დაუნტკიცეს, ნამდვილად პასუხი უნდა აგოს ყველა. მაგრამ ადამიანურად დღეს შეჭირებულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანისთვის 2000 ლარის დაკისრება, მეგონი ცოტა ზედმეტია ახლა. არ ვიცი, ეს ჩემი მოსაზრება ახლა რა. ამას სასამართლო გადაწყვიტავს, უბრალოდ მე როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, მიმაჩნია რომ რაღაცა ცოტა შეღავათები შეიძლება გამოინახოს უბრალოდ. ფაქტი ერთია, რომ ამ ადამიანების გაღიზიანება მოყვა იმ პროპაგანდამ, რომელიც პროპაგანდასაც ეწეოდნენ ტელევიზიები, რომლებიც მოუწოდებდნენ
პრაიდის მონაწილეებს, რომ გამოდით, ეს თქვენი უფლება და ასე შემდეგ თქვენთან ვიქნებით და ასე შემდეგ, იქ პოლიტიკოსები პირდებოდნენ და ბოლოს რა მოხდა? გაბრაზებულ ადამიანებს შეაჩეჩეს ჟურნალისტები, როგორც ამბობენ ზოგიერთები, ისინიცო ჟურნალისტებიც არ იქცეოდენო ისე მთლად ახლა იდეალურად, ეს არ ვიცი რამდენად მართალია, ხო? პირადად მე რაც შევესწარი, ცოტა გამახიზიანებელი იყო ზოგიერთი ჟურნალისტის მოქმედება. პირადად მე რაც უყურე, მაგრამ ეს არ არის მაინც საბაბი იმისა, რომ ცემო ადამიანი. ეს მაინც არ არის საბაბი ცემო ადამიანი, კიდევ ვიმეორებ და ბოლოს ქრისტიანობა გვასწავლის ჩვენ შემდეგ რაღაცას. გვიყვარდეს ადამიანი და გვძულდეს ცოდვა. ეს არის პრინციპი, რომლითაც ჩვენ უნდა ცხოვრობდეთ. ცოდვა მიუღებელია, ცოდვის დაკანონება მიუღებელია. არ არის აუცილებელი, რომ საჯაროდ გამოიტანო შენი ინტიმური ცხოვრება და ამის პროპაგანდირება დაიწყო. ნორმალურ ურთიერთობასაც რო უწოდებენ, ხო, როდესაც ხალი და მამაკაც შორის ურთიერთობა, იმის პროპაგანდირება და გამოტანა საჯაროდ ისიც მიუღებელია ჩვენთვის, ქრისტიანებისთვის. მით უმეტეს ის არასორი ქმედება, რომელიც წმინდა წერილში მოხსენიებულია უდიდეს ცოდვად, რომელიც ცოდვის შესახებ პავლე მოციქული წერს, რომ ამისიო მოქმედიო ჯოჯოხეთს დაიმკვიდრებენო. მით უმეტეს ასეთი ცოდვის პროპაგანდირება მამათმავლობის თუ დედათმავლობის, დედათა შორის ურთიერთობის უпроსწორად არ არის სწორი და მისაღები და შესაბამისად ჩვენ ვიქცევით ისე, როგორც სინდისი კარნაკობს, როგორც ღვთისმცნებები გვამცნებს და შესაბამისად ასე ვიქცევით ჩვენ. და ბოლოს მე მინდა წუხილი გამოვთქვა იმ ადამიანის გარდაცვალებისა გამო, რომელიც გარდაიცვალა რამოდენიმე დღის წინ, წინაკვირას, ხო? წინაკვირას გარდაიცვალა ეს კაცი. და მე უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა თქვა, ეს აქციები რომ იყო, იმ ტელევიზიის წარმომადგენელი, რომელიც ტელევიზიის წარმომადგენელიც ეს პიროვნება იყო, გამოვიდა და ასეთ სიტყვებით თქვა, რომ მეო შემხდაო იმ 5 ივლისის შემდეგო ეს კაციო და ასეთ სიტყვები მითხრაო, რომ მე ყველაზე მეტათო როცა მივყავდენო, მინდოდა არ მინდოდაო ეს ჟურნალისტის გოგო ეცემათ და მეორეო რომ არ მინდოდა რომ ჩემშვილს ეს ეყურებიაო. ანუ როგორ აყენებდნენ შეურაცხყოფას მამას. და რა მოხდა მერე? როგორ მოხდა? როგორ განვითარდა მოვლენები? დაიწყეს აქციები და აიძულეს როგორც ამბობენ მთავრობა რომ ამ ადამიანის პირადი ცხოვრება გაესაჯაროებიათ. და მე თქვენ გეკითხებით უბრალოდ ადამიანურად ამ კაცს, ამ საწყალ ადამიანს, ალექსანდრეს, არ უნდოდა რომ საკუთარი შვილს რო ეცემათ, ის ენახა და უნდოდა კი მას იმ კადრების ხილვა, ის კადრები ეხილა მის შვილს, რომელიც მთელ ქვეყანასაც ანახეს, უნდოდა? ხო ეს გამოიწვია იმ არასორმა ურთიერთობებმა, რომელიც დაიწყეს და გამოვიდნენ და ეკლესიას აგინებენ ჟურნალისტები, ლანძღავენ, მოუწოდებენ ჩამოგდებისკენ, გადაგდებისკენ, ეს მათი უფლება, რაც უნდა ისიც ხოვონ, მაგრამ ეკლესიას რატო ეხებიან? რა შუაში ეკლესიაა? რა შუაშია უბრალოდ კითხვასაც ვსვავ და მთელ ქვეყანას გააგებიეს ამ ადამიანის ცხოვრება. რაღაც გარკვეული პერიოდი თურმე ინტერნეტში ამ ადამიანის პირადი ცხოვრებაც გახდა ცნობილი თურმე რა ცხოვრება გაიარა, რა ურთიერთობა ჰქონდა თურმე სამართალდამცავებთან. უნდოდა კი ამ კაცს ეს რომ მის შვილს გაეგო? ეს არიან მისი მეგობრები, რომლებიც ზრუნავენ მასე, რომ მთელ ქვეყანას გააგებიეს თურმე რა ცხოვრების წესით ცხოვრობდა. ეს შეიძლება? ხო ეს ხო არ შეიძლება, ეს ხო მსგავსობა ხო არ შეიძლება, რომ ყველაფერზე წახვიდე იმისთვის, რომ შენ მიზანს მიაღწიო. სწორედ იეზუიტური მეთოდით ხელმძღვანელობენ დღეს. ეს ხალხი, რომლებიც თავს სამართლის მთქმელებს უძახიან, ხო? სიმართლის მთქმელებს უძახიან. ეს მათი მიზანია რაღაცას მიაღწიონ და ამისთვის ყველაფერს კადრულობენ. ეს ჩვენთვის ქრისტიანებისთვის, მართლმადიდებლებისთვის მიუღებელია. კათოლიკური რწმენისთვის პრინციპი, რომ მიზანი ამართებს საშუალებას, ეს იეზუიტური პრინციპი მათთვის მისაღებია. ჩვენთვის ქრისტიანებისთვის, მართლმადიდებლებისთვის მიუღებელია. ჩვენ შეიძლება გვქონდეს რაღაცა მიზანი, მაგრამ ამ მიზნის მიღწევისთვის ჩვენ უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად პატიოსანი საშუალებები და არა ყველაფერი იმისთვის, რომ მიზანს მივაღწიოთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ, ღმერთმა მოგცეს განჯის უნარი და ღმერთმა მოგცეს უნარი იმისა, რომ არა სამყაროს ვიღაცის თვალებით უყუროთ, არამედ საკუთარი თვალებით უყუროთ. ნუ უყურებთ თქვენ სამყაროს ვიღაცა ტელევიზიაში ან რაღაც გარკვეული ჯგუფში ჩამოყალიბებული შეხედულებების მიხედვით, ხო? ჩვენ ვიხედებით, რომ ნაწილი საზოგადოებისა
და ნაწილი არც თუ ისე დიდი, მცირე ეზიზღება ეკლესია. და ამისთვის იყენებენ ტელევიზიასაც, ინტერნეტ საშუალებებსაც და თავის მოღმას ანთხევენ და ნუ უყურებთ მათ. იმიტომ რომ მერწმუნეთ რომ ადამიანი ვინც ილაშქრებს ღმერთის წინააღმდეგ განწირულია დამარცხებისთვის. თქვენ თუ ჩაებნებით ბრძოლაში იმ ხარეს რომელთანთვის მტერი არის ქრისტე, აუცილებლად დამარცხდებით. ამის მაგალითი არის არც თუ ისე შორეულ წარსულში. სულ რაღაც 100 წლის წინ ანალოგიური დაახლოებით მოვლენები ვითარდებოდა ჩვენ ქვეყანაში, სადაც ეკლესიას ებრძონდნენ და ადამიანები, ვინც ებრძოდნენ ეკლესიას, ან ტერორს შეეწირნენ თავიანთი თანამებრძოლებისგან, რევოლუციონერებისგან. და ჩვენ ვიცით 37-ში დახოცეს არა მარტო პატიოსანი, ყოფილი კომუნისტებიც დახოცეს, რომლებიც ანგრევდნენ ეკლესიას. გამიგეთ? და მერე უკვე ამას მოყვა მეორე მსოფლიო ომი და უდიდესი ტკივილი. ანუ ყველაფერი ეს ერთმანეთზეა გადაჯაჭვული. გაილაშქრებ ღმერთის წინააღმდეგ, დაისჯები. გაილაშქრებ ღმერთის წინააღმდეგ, დამარცხდები აუცილებლად. აუცილებლად დამარცხდები და აუცილებლად მწარედ ინანებ თუ სინანული მოასწარ, იმიტომ რომ ბევრმა იმ ადამიანმა, ვინც შეურაცხო ღმერთი, შეურაცხო ეკლესია, სინანულიც ვერ მოასწრო და მათი ადგილი ახლა არის იქ, სადაც არის ლუციფერი, მათი ბატონი და პატრონი. იცოდეთ რომ კომუნიზმის, ლიბერალიზმის, ფაშიზმის და ეკუმენიზმის უკან დგას ერთი არსება, რომელსაც ადრე ერქვა გასხივოსნებული ანგელოზი ლუციფერი, დღეს ქვია ეშმაკი და სატანა. თუ გინდათ მათ მხარეს ყოფნა, მიბრძანდით, არავინ არ გიშლით. ჩვენ ღმერთმა ამისგან დაგვიფაროს. წმინდა მამის ათანასე ათონელის ლოცვით ღმერთმა შეგვიწყალოს და გვაცხონოს. ამინ.